შემდეგი ეს უცნაურად ჩაცმული მამაკაცია. საინტერესოა, რა უნდა შესთავაზოს ჯიულს. რა უნდა შეგეკითხო? აი ახლა ვინმე მეგრელი არის? ხარულავა. ია, შეხარ ქართველი სექს სიმბოლო. და მე დღეს აქედან ისე არ წავარ, რომ შენ პირადად სიურპრიზი არ მოგიწונה. ასე რომ დამელოდე. Diesel, diesel, diesel. What's the problem? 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 Senazia Pavlovich. Gamarjobat, Vinhart. მე შალვა ჩონიაშვილი პავლოვიჩი დავიბადე 1992 წლის 27 მაისს ქალაქ გურჯაანში. რა უნდა შემოგთავაზოთ აი ესეთ ექსტრავაგანტულ გარემოში და შალვა. შალვა. გისმეთ ქალბატონოია. ნუ ჩემი ხმა გაიგონა და ნიკასი არა. ჟაჟი კალკამ გაჭედა უბრალოდ გას. აი ясна ძმა, ясна. მე მინდა ქალბატონოია ამ ჟიურის დანარჩენი წევრები და მე პირადად გითხრათ ასეთი რაღაცა. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი დრო არის გასული, ხო 1000 რა, ბევრმა გაიხადა, ბევრმა გაიხადა, გამოიხადა, ბევრმა შეიფხრიცა. მე დღეს მაინც მიმაჩნი ხართ. ქართული სექს სიმბოლო ბძანდები თქვენ ქალბატონოია. ქართული სექს სიმბოლო, ეცამოდგები ფეხზე რა თქმა უნდა. ასე. და დღეს ქალბატონოია და ის სიურპრიზი მოგივა აუცილებლად დამიცადეთ. მოიცა რა? სიურპრიზი მინდა. რა სიურპრიზი იგულისხმება კაცო? ყველანი მზად ვართ და მე მაყურებელს თქო რომ დავიწყო რა თქმა უნდა. მიდი პავლოვიჩი. მაროჟი მიხოსთან აწება ის კანკალი. ასეთი გიჟი თუ იყავ შეფი ხო ჯიმოი. იამ რაღაცა ეს რა. მაინც აგზელი. დაკალი დაკალს უყვება. მე ერთი ბიჭი გავა. საქმეზე რომ მიდგაც მაგაცვა თხოვე არის. ეს რა არის? ეს რა იყო? ეს არის შენი სიურპრიზი? მინი კაბაში ჭა. შავი კალკუტკა უნატრობდი. ჩაიცი მარე რა თქვი და ის დაშოტული არის. ჟური აღშფოთებული დარბაზში. ჩოჩქოლია. წუხელის ბიჭი დაბადებულა. დაურქმევია თურმე. ნეტა ვირაში გამოგატრება მე შენ დედის. ისე უძელება ეს, ა? ეგ მეგონი ხელის დარტყმაზეც გადავა. მაყურებელს მოწონ შე რასაც აკეთე, მოგწონს. არ მოწონს. უსანოს კითხე საწონში, როგორი ქალი და დარწმუნებული ვიქნებით, არაფრის ქონია. ყველა ზღარს გადაცდა ესე თქვა და საჭირო გახდა დასვიშარება. სიურპრიზი არ შედგა. გურჯაანელი ფიმფი პროექტს დაცვის თანხლებით ტოვებს.